ბიჭიკოს ველაპარაკე. მე უთხარი ჩამოდი ერთი კაი პური ვჭამოთ თქვა. გაუხარდა მაგრაც. თქვენ თუ მასაქმეს ბოლომდე მიიყვანთ, თქვენ გაგიმარჯოთ ღმერთმა. ღვინოც მოაქვს. მაგარი ღვინო აქვს წელს. რატო ჩქარობ? რა დაგემართა? რატო არ უნდა ვიჩქაროთ? აბა რას უცადოთ კიდე მითხარი? აბა როდის დაოჯახდეთ? 2 წელი რო დაგვრჩება მერე? ახლა მინდა მე შენს გვერდით ყოფნა. თუ არა საფლავის ქვაზე მარტო დამახატავენ თქვა იმის გამეჟინი. კარგი, როგორც შენ გინდა ისე მოვიქცეთ. მე? ო. შენ არ გინდა? კობა. მე რო არ მინდოდეს აქ არ იქნებოდი. შენ რაღაცა თავს იკავებ და რა შეასაქმე თამარ? რა ვიცი, ხანდახან ვფიქრობ, იქნება ამ ხელა ხალხს აღარ გვიხდება ესე ბავშვები ვით აცანცარება თქო რა. არ ვიცი რაღა ვიფიქრო რა. კაი რა თამარ, რას ამბობ მართლა? 100 წლის ხე ყვავის და ხარობს ჩემ ეზოში. და ჩვენ რატო არ უნდა გავიხაროთ? ბედნიერებამ წლების შერჩევა არ იცის. 100 წლისაც რო იყო, მაინც იმ ერთი წამით უნდა დატკბე. თორე მერე მოვა მიხეილ გაბრიელი და დაგიძახებს. აბა, ჰე, წამოდი ახლაო. მერე იტე თავში ხელი. ამიტომ ისე უნდა იცხოვრო, რომ სიკვდილსაც ცხოვრება მოლეული უნდა დახვდე. ისე რომ მერე გულდაწყვეტილმა უკან არ მოიხედო. ვის არ უნდა ბედნიერება, ჩემო კარგო. მერე თუ გინდა, გაანძრე პატარა ხელი. ჩვენზეა ყველაფერი დამოკიდებული.